Cartul Osnabis lideri Vidzina Ivanishvili Lentekhshi gamartuli shekhvedris shemdeg tsagerši shekrebel mkhardamjerebs shekhta koalitsiis liderma im prioritetebze da miznebze gaamakhvila quratgeba romelta gakhortsielebasats khelisplebashi mosvlis shemdeg gegmavs. Tsagerši imqopeba chemi kolega Nodar Chachua da Ivanishvilis mosakhleobastan shekhvedris detalebze pirdapir etershi isaobrebs Nodar ra ganzkhadebebi gaaketa koalitsiis liderma. Deactorii care lente xisem de cupe să cutare prioritate pe coaliția cartuliot ne bisteder ma Bizina Ivanishvili mat sageri samungchevels gasto. Tavda pirul atac coaliția lider ma saubari daitco saertașori sofire bule bebit im saertașori sofire bule bebit romelit cartuliot ne basa. Sulcos coaliția lider ma agnishna cartuliot ne ba irceps Europul gaz da soret Europului culturi sam cone halchiaris cartule biradgan is reforme bi romelit Europului reforme bi romelit cheli suplebam gatara ganat le bisperoși da se poliții speroși არის მისთვის მისაღები და არის გასაგრძელებელი როგორც ბიზინა ივანიშვილმა აღნიშნა. Პოლიცია დღეს არის პოლიტიზირებული, თუმცა რეფორმა დადებითად შეაფასა და მას შემდეგ რაც როგორც ივანიშვილმა აღნიშნა, მას შემდეგ რაც ის ხელისუფლებაში მოვა, პოლიცია სწორედ ამ დეტალს პოლიტიზირებულ პოლიტიკას ჩამოაშორებს და როგორც მან აღნიშნა, ქართული პოლიცია ისევ ჩადგება ქართული ხალხის სამსახურში. Როდესაც მუდამ მეკითხებიან რა არის თქვენი სტრატეგია, თქვენ რუსეთი გირჩევნიათ, ესეც შეკითხოს მასზე, რაც ხელისუფლებისგან დედათ გაგებული, მეუბნები მუდამ ჩვენი სტრატეგია არის ევროპა, ევროატლანტიკური სივრცე, რამე თუ კაცობრიობას უკეთესი ჯერ არ მოუგონებიათ. 10000ობით ჩვენი პოლიციელი, როდესაც პატრულის რეფორმა ატარებდნენ, ისინი ჩადგა ხალხის სამსახურში და უარეთქვეს კორუფციაზე. თუმცა ეს რომ მათი გაკეთებული და მათი იდეოლოგიის შედეგი არ არის ეს, კარგად მოგეხსენებათ, რომ პოლიცია ეს რეფორმა მთლიანად გაანადგურეს და პოლიცია დღეს მთლიანად პოლიტიზირებულია და მთლიანად ერთი კაცის სამსახურში დგას. Coaliția cartului Osnabis liderma dreșa sebe Sagareo Valtan da capșire bitați sa obra rogort Bizina Ivanishvili ma agnișna dreș Sagareo Vali 6 miliardi lari ari sa gebuli romelis gaharjulia nacili gzebși holo nacili tava gamkralia biugeti dan da misi arsebobi șesakheb kazogadoebas informația ara aku dreș Bizina Ivanishvili ma agnișna rom is Sagareo Valitski romelis khelisupleba ma igo ara miznobrivat aris gaharjuli. Sagari scaru am pus, asta se vede bine. Și am zis, vezi, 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 6 miliardi grantebit da kreditebit, 6 miliardi damatebit. Șesabamisat rom isudet. Chveni gadasaxdeli rats ikneba chveni pirada chveni shvilebis da shvili shvilebis. Chveni davaliane davalianeba saertashoriso gaizarda 2000 da 2100 jer. Gaizarda es davalianeba am khelisuplebis mosmis shemdrom ra chveni gasastumrebelia. Ekhla nakhot rashi dakharjes da rit rabakhot chveni prezidentis. 6 miliardi dan moglet mogaxsenet ai mati shenoulobis shesakheb, romeli chveni gasastumrebelia, romelis mozidulia da arais am khelisuplebis pirovshi shekhvili. 2 miliard nakhvari aris dakharjuli gzebze, gzebis shenoulobaze. Am 2 miliardi nakhvari dan esalge kitkhva kidev, randomi mokhparda miznobrivat. Randomi ik ukete shetkhvashi nakhvari mokhparda gzaza, danachin nakhvari kidev sagitkhavia, magra mai shevajamot. Da is shenoulobebi, romana ashena 120 politsiis shenoba ashenda 14 თუ 17 აშენდა იუსტიციის სახლი, ერთი დიდი და რამდენიმე პატარა. როგორც არ შევაჯამეთ პატარტობა გადამიანგარიში და ცოტა გვიან, ცოტა ანგარიში ვაგლია კიდე უფრო დაძლებით მოგახსენებთ. ვერც ერთ შემთხვევაში ვეცდება მათი შენებულობები მილიარდ ნახევარს, თუ კიდე ორიც იყოს. ორ ნახევარი და ორიც რომ მომატოთ 4 ნახევარია, 6 მილიარდი მოიზიდეს, რაც გადასახდელი გვაქვს. Საწაიკო დანარჩენი და მერე და ვით ამაყობს თუ ამ პუნქტზე ააშენა რომ კრედიტები აიღო და მოიზიდა და ჩვენი გასასტუმრებელია ყველაფერი ამას გვამადლის ესაა მათი აღშენებლობა. Კაცო ბიზნა ივანიშვილმა ასევე ცაგერის ამომრჩეველთა შეხვედრის დროს ისაუბრა სოფლის მეურნეობაზე და ის დაასახელა როგორც მთავარ პრიორიტეტად ქართული ოცნებისთვის, როგორც კოალიციის ლიდერმა აღნიშნა სოფლის მეურნეობა არის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება, ასევე ბიზნა ივანიშვილის განცხადებით ეს სახელმწიფოსთვის არ არის მომგებიანი, თუმცა ეს არის ყველაზე სწრაფი და უმოკლესი გზა იმისთვის, რომ დასაქმდეს საზოგადოება. კოალიციის ლიდერის განცხადებით მათი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში გამოიყოფას იაფი და გრძელვადიანი კრედიტი სოფლის მეურნეობისთვის, რაც სოფლის მეურნეობის აღორძინებას შეუწყობს ხელს.
Ai să 1 miliardi dolari romeliți, romelisați, ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ გამოყოთ სოფლის მეურნეობის პროექტს მიეძღვნება ეს და რატო სოფლის მეურნეობის კიდევ პატარა ექსპლუს გავაკეთებ მხოლოდ იმიტომ პასუხობისა ოპონენტებს რომ და სწორედ მეკითხებიან რომ სოფლის მეურნეობა არ შეიძლება იყოს ორთმოვალი ეკონომიკა სოფლის მეურნეობა არის ძალიან შრომატევადი დარგი ძალიან შრომატევადი მიმართულება ეს არ არის მაღალმომგებიანი მაგრამ ყველა განვითარებული ქვეყნებიც სუბსიდიებს უკეთებენ და ამ დარგზე უარს არ ამბობენ რაზეც უარი თქვა ჩვენმა ხელისუფლება და ამას ამართლებს იმით რომ ეს არ არის მომგებიანი დარგი და რატომ ვიცით ჩვენ ამას პირველ რიგში მხოლოდ იმიტომ რომ მხოლოდ აქ შეიძლება ძალიან სწრაფად 100,000-ობით 100,000-ობით ჩვენი მოქალაქე დასაქმდეს მე ძალიან კარგად ვიცი და არანაკლებად ვიცი ჩვენი ხელისუფლებიდან ოპონენტებზე ნაკლებად რა არის მაღალი ტექნოლოგიები და რა არის თანამედროვე ეკონომიკა და თანამედროვე ბიზნესი და რა თქმა უნდა არის ზემომგებიანი და ძალიან მაღალმომგებიანი ბიზნესის მიმართულებები სხვადასხვა ეკონომიკაში, მაგრამ სოფლის მეურნეობაში ამ მხოლოდ შესაძლებელი რომ ძალიან სწრაფად დავასაქმოთ დიდი რაოდენობით საქართველოს მოსახლეობა. ასე დასრულდა შეიძლება ითქვას ლეჩხუმში უკვე ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა ამომრჩეველთან ხვალ უკვე ბიძინა ივანიშვილი შეხვედრებს რაჭაში გამართავს იგი ამბროლაურისა და ონის ამომრჩეველს შეხვდება. Madlobanodat sagerdan nodar chachua saubro